Soplios ertertmats amqvanma saqopatsxovrebo teknikis brendma Beko sakartveloshi sakmianobis 25 tsilis sayubileo tarixi sazeimot aghnishna. Tsveuleba Sheraton Metekhi Palace-shi gaimarta da 7-ze met stumars umaspinzla. Mat shoris iqvnen sajaro pirebi, biznes sektorisa da mediis tsarmomadgenlebi. 1997 tsels daqebuli istoria dghemde gzeldeba da sakmaot mqarat miwitsevt tsin. Amjamat Asamde savaçro tsertili, momsakhurebis tsentrebi da saqobebi gvaqs. Chven, ratkma unda vgegmavt momavali 25 tseli, kidev gavagzelot sakartveloshi operireba da investireba. Mokharuli varom am 25 tslis ganmalobashi bevri kargi adamiani gavitsanit da partnyorebi shevidzinet. Qvelas didi madloba. Aghsanishnavia rom 25 tslis iubile Bekom sruliad gansqvavebuli, dakhvetsili dizaynisa da tanamedrove teknologiebis akhali khazis Beyond-is prezentatsiis aghnishna. Akhali khazi momkhmarebels Grad, mağal efektor, განსხვავებული დიზაინის, უახლესი ტექნოლოგიები ჩეკნილ მიზნობრივ პროდუქციას შესთავაზებს. ქართულ მომხმარებელს შესაძლებლობა ჰქონდა რა უკვე პირველი იანვრიდან შეეძინა Beyond ხაზი Beko-ს მაღაზიათა ქსელში და ონლაინ ტექნოშოპჩიზე, თუმცა ოქტომბრიდან კიდევ უფრო გავზრდით და გავაფართოვეთ პროდუქციის ასორტიმენტს. ვისაც არ გახსოვთ, შეგახსენებთ, კომპანიამ საქართველოში საქმიანობა 1997 წელს ბათუმში გახსნილი ერთი მაღაზიით დაიწყო. Დღეს კი Beko-ს ანგარიშზე ქვეყნის მასშტაბით 98 სავაჭრო წერტილი, 5 სერვის ცენტრი, 800 დასაქმებული ადამიანი და 100-ით ათასი ერთგული მომხმარებელია. მომხმარებელთან ნდობა კომპანიამ წლების განმავლობაში მომსახურების მაღალი დონით, ინოვაციური ტექნიკით, პროდუქციის ფართო ასორტიმენტითა და კადრების პროფესიონალიზმით მოიპოვა. Beko საქართველოს გენერალური დირექტორის მეჰმედ მელექის თქმით, კომპანია წლიდან წლამდე ვითარდება და ფართოვდება, თუმცა არაპირებს მიღწეულზე გაჩერებას და მომავალში გაფართოებას, მომხმარებლისთვის მრავალფეროვანი ხარისხიანი პროდუქციის შეთავაზებასა და სფეროში ინოვაციური მეთოდების დანერგვას გეგმავს. ჩვენი სამომავლო გეგმებია 2023 წელს ახალი მაღაზიების გახსნა, მომსახურების ცენტრების გაფართოება, ქსელური მაღაზიებთან ურთიერთობის გაღრმავება, საგარანტიო ვადების გაზრდა და რა თქმა უნდა ხარისხიანი პროდუქციის შემოტანა უფრო მისაღები ფასებში. დღეს ძალიან კარგი საამოა, ძალიან ბევრი ადამიანი ყავს, ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარი, პარტნიორი და საზოგადოებრივი სტუმრები ყავს ამ 25 წლის ჯუბილეზე. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ამ 25 წლის განმავლობაში ესეთი კარგი და მყარი ნაბიჯებით ამდენი ადამიანი და ამდენი მეგობარი შევიზნა. Ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ვმასპინძლობთ ბიზნესის სექტორისა და მედიის წარმომადგენლებს ჩვენს პარტნიორებთან ერთად. საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარი Beko-სთვის. დაინტერესებული ვართ ჩვენი ბიზნესი გავზარდოთ თქვენს ქვეყანაში ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ამბიციური გეგმები გვაქვს და გვინდა ჩვენს ერთგულ მომხმარებლებს კიდევ არაერთი სიახლე შევთავაზოთ. Უნდა აღინიშნოს, რომ გარდა საყოფაცხოვრებო ტექნიკის სამომხმარებლო ბაზარზე წამყვანი პოზიციებისა, კომპანია Beko საქართველოში მრავალი სოციალური და ჰუმანიტარული პროექტის მონაწილეა. Beko საქართველო ევროპაში ყველაზე დიდ საყოფაცხოვრებო ტექნიკის ტოპ 3 ბრენდს შორის დასახელებული Beko Global-ის ღირსეული წარმომადგენელია. Soplio maştabit Beko Globali 7 kontinentis 150 ქვეყანაშია წარმოდგენილი და 300 მილიონ მომხმარებელს ითვლის. Aertianebs 12 brands და ჯამურად 40000 თანამშრომელი ხავს.